გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემა რედაქტორს, მე ვარ ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი. დღევანდელი გადაცემის თემა შევარჩიე მისი აქტუალობიდან გამომდინარე, ფიქრობ იქნება საკმაოდ ინფორმაციული და გასცემს კითხვებს პასუხს, რომელიც შეიძლება გაუჩნდეს როგორც ბიზნეს, ისე რიგით მოქალაქეებს. Რამდენიმე დღეში 1 ივლისიდან ძალაში შედის ენერგოეფექტურობის მინიმალური სტანდარტები, რომელიც ეხება ყველა ახალ შენობას განურჩევლად საკუთრების ფორმისა. Თუ კერძო ან საჯარო დანიშნულების შენობა 50 კვადრატულ მეტრზე მეტია, მან ენერგოეფექტურობის მინიმალური მოთხოვნები უნდა დაადმაყოფილოს. Მთავრობის შესაბამისი დადგენილებით განისაზღვრება, როგორი უნდა იყოს მაგალითად შენობის კონსტრუქცია, სახურავი, კედლები და კარფანჯრები. Რაც შეეხება ჩვენ სტუმარს, ის არის ვახტანგ ბეგაშვილი, მრავალმხრივი გამოცდილების მქონე. Ის წარმოადგენს ენერგეტიკული მიმართულებით საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანია ინტექს არის უფროსი მრჩეველი და 2020 წლის ივნისიდან იკავებს ამ პოსტს. Სწორედ ეს კომპანია ეხმარება და უწევს კონსულტაციას ეკონომიკის სამინისტროს ენერგოეფექტურობის რეფორმის განხორციელებაში. Რამდენად მზად არის დღეს მთავრობა და კერძო სექტორი რეგულაციის აღსრულებისთვის და რამდენად გააძვირებს ეს მშენებლობას. Ამ და სხვა კითხვებს გავცემთ დღეს გადაცემაში პასუხს, მივესალმები. ჩემს რესპონდენტს მოგესალმებით ვახტანგ, ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ რო დაგვსტუმრობთ გადაცემაში. ჩემი პირველი კითხვა მდგომარეობს შემდეგში. პირველ რიგში მინდა რომ მაყურებლისთვის იყოს ინფორმაციული ჩვენი ინტერვიუ, ამიტომ გთხოვთ განმარტებას პირველ რიგში რომ ვთქვათ, რა არის ის მინიმალური მოთხოვნები, რასაც კანონი უწესებს, როგორც ფიზიკურ პირებს, ასევე იურიდიულ პირებს, რა მოთხოვნების ასე დაკმაყოფილება მოუწევთ მათ უკვე 1 ივლისიდან. Დიდი მადლობა მოწვევისთვის და მადლობა რომ ამ თემით ინტერესდებით. Დიახ, ახლა თქვენ უკვე ბევრი რამე ახსენეთ შესავალში. Ეს ახალი რეგულაცია ეხება არა ფიზიკურ და იურიდიულ პირებს, არამედ შენობას. Ის არ უნდა იყოს, როგორც სწორედ ახსენეთ თქვენ. ეს არის ეწოდებული ენერგოეფექტურობის მინიმალური მოთხოვნები. ნიშნავს, რომ არსებობს შესაბამისი დადგენილება 354-ე, სადაც ყველა შეუძლია წაიკითხოს, თუ რა კომპონენტებზე ვრცელდება ეს. Და ეს არის ყველა კომპონენტი, რომელიც არის გარე სივრცესთან კვეთაში. Და მათ უნდა აკმაყოფილონ თვითგამტარობის მინიმალური მოთხოვნები, ეგრეთ წოდებული U-value. შესაბამისი ვალდებულება შემოვიდა გამომდინარე საქართველოს კანონიდან ენერგოეფექტურობის შენობებში, რომელიც არის მიღებული 2020 წელს, ხოლო დადგენილება 354, 2021 წელს არის მიღებული. Იგი ახლა განიცდის რევიზიას, ახალი ტექსტი გამოვა 1 ივლისამდე. Და ამ ტექსტის საფუძველზე უნდა სამშენებლო სექტორმა დაიცავს შესაბამის რეგულაცია. Რევიზიაში რას გულისხმობთ, რა შეიცვალა პირვანდელ ვერსიაში? Შესაძლებელია იქნება რამოდენიმე, მაგალითად იმისთვის რომ იყოს სამშენებლო ნებართვა, საჭირო არის და ამტკიცოს დაასაბუთოთ, რომ შესაბამისი შენობა აკმაყოფილებს მინიმალურ მოთხოვნილებებს. Აქამდე ეს მხოლოდ ექსპერტის დასკვნის საშუალები შეიძლებოდა, ხოლო ახალ ვერსიაში გაცხდება მეორე ოფცია, ან იქნება ისევ ექსპერტი, ან კიდე შესაბამისი ეროვნული პროგრამული უზრუნველყოფის მიერ დაგენერირებული შესაბამისობის დეკლარაციის საფუძველზე. Ეს ნიშნავს, რომ თუ თქვენ 1 ივლისიდან დაიწყებთ ადმინისტრაციულ წარმოებას სამშენებლო ნებართვის მიღების მიზნით, ეს უკვე თქვენ გეხებათ ეს რეგულაცია. Და როდესაც დანიშნ საბუთების დანიშნ პაკეტთან ერთად გააგზავნით დოკუმენტაციას შესაბამის არქიტექტურის სამსახურში, უნდა მას სტანდარტულად გაუგზავნოთ შესაბამისობის დეკლარაცია, რომელსაც თქვენ მიიღებთ პროგრამული უზრუნველყოფის დახმარებით. Ანუ წინააღმდეგ შემთხვევაში ვერ მივიღებთ სამშენებლო ნებართვას. კი. И батоно компоненტები კიდევ ერთხელ რომ ვახსენოთ, რის მიხედვით მოხდება შესაბამისი ასეთ სერტიფიკატის გაცემა, რომ ესა თუ ის ობიექტმა უნდა მიიღოს სამშენებლო ნებართვა. ეს პროგრამული უზრუნველყოფა უკვე თუ არსებობს და თუ უკვე არის ადაპტირებული ბიზნესმა, რამდენად იცის როგორ უნდა გამოიყენოს ის უკვე 1 ივლისიდან? პრინციპში დიდი დრო არ არის დარჩენილი ამისთვის. დიახ, სოფტი უკვე არსებობს, თავიდან იყო ინგლისური ვერსია, ახლა უკვე განახლებული ქართული ვერსიაც არსებობს. ჩატარდა უკვე არაერთი ტრენინგი არქიტექტორებისთვის, რომელსაც უნდა გამოიყენონ ეს სოფტი. Რამოდენიმე ასეული და 500-მდე ადამიანი დაესწრო ამ ტრენინგს. მისი ვიდეოები და მისი ინსტრუქციები წარტვირთული არის ვებ-პეიჯზე და YouTube-ის კანალზე, ისეთ ყველა შეუძლია ნახოს თუ როგორ გამოიყენოს ეს სოფტი. Ხოლო რა კომპონენტები, ეს არის ყველაფერი, რაც გარესთან კვეთაშია, ნიშნავს ფანჯარა, შუშა, ბლოკი, ასევე კარები ან სახურავი და იგივე ფუნდამენტი.
Ibetina, Vahtang, da, sa-ți lași ca niște trom, es regulația e heba, iset șenobeps, romulit, urmut dat kvadratul metru za media, ar se obstura ca anoși gamunac, ili sebi vizi ar se treba ca urceldes, ca anoși se smotrobnevi. Ia, ramunim gamulese, ar se obs, se sare magalitat religiuri sa culto, șenobebi, ale se obs, când tuit, ola șenobar mai zomuz dat kvadratul metru za batara, da, se ved. Troi biti șenobebi romulit, cam o canebat, urslam de iari, dacă gimili. Gătiți nu bebi, și atunci când am mai gândit, am să am și nu procesul istoric, nu mă zic altceva deba. ASV s-a soplus am eu neo, dar nici nu le bis, am găsit și nu bebi, romulit s-a sacit debat, gata vodă gagrileba. Am nici nu bani, o lași nu bebi, s-a gata vodă gagrileba, gir deba. S-a spus că nu ne-o zacmi, nu mi-aș fi atât ca arahom să ajungă. Kibetano, ar se buca, în proiect, ci s-a dat revizia și astfel ca horțel de băc, itul lupta se vece în Zerstrom, este regulația, e hiba, ui ar se buca și în obiect să-ți rămâne să-ți reconstrucția unde ce au tardes. Și ei ți-o lătura muhta, dacă aș trebui traime, ui că irului iulie sidan, dat sala și ședis, ai am redacția și ratipis, suleba, asuptava zobe, n-am și-mi trebuit și ca în proiect să autorebi. Taurubis survilieri rom reforma etapa privat განხორციელდეს და ამიტომ მეორე კომპონენტომაც ახსენეთ არსებული შენობების არსებითი რეკონსტრუქცია, რაც ნიშნავს გარე გარსის 25%-ის რემონტი თუ რენოვაცია, რაც ნიშნავს რეკონსტრუქცია, ეს მეორე ეტაპზე გააქტიურდება, ამიტომ ჩვენ გააქტიურებაზე ვსაუბრობთ, ეს ჩანაწერი კი რჩება, მაგრამ am etapze, am șetrovași, ar da ce debat nebarta. Și să vă mulțumesc, șetrov bine, bat rodi si kneba, este cu Savol de Bulo, ca examen nebat, Taurobis Hridan, și să vă mulțumesc, chartul actorebs. Ibetano, იყო თვარა შეხვედრები კერძო სექტორთან, ჩვენ გვახსოვს სოდახნის წინ საქართველოს ბიზნეს ასოციაციის განცხადება, რომ ისინი აქცენტს აკეთებდნენ იმაზე, რომ მნიშვნელოვანია ამ ტიპის ცვლილებებში აქტიური ჩართულობა კერძო სექტორის. ძირითად რა კითხვები აქვთ თუ იყო მსგავსი შეხვედრები ბიზნესთან და გათვალისწინებულია თუ არა მათი მოსაზრებები ამ არსებულ რედაქციაში? Diah, საქართველოს ეკონომიკის სამინისტრომ ჩაატარა რამდენიმე შეხვედრა, ასევე ბიზნესთან, როგორც თქვენ ახსენეთ, ბიზნეს ასოციაციასთან ერთად, ეს იყო დაახლოებით ერთი თვის წინ. Კანონპროექტი ძალიან პოზიტიურად მიიღო სექტორმა. Მათაც აქვთ განცდა, რომ ეგეთი რეგულაციების შემოღება საჭირო არის transparentulobis gazardistuis, imitom rom peuri compania ucui așenep să negu efectul sahlebs, da amas articulirebas aketeben, magram ara aq ce să misi da sunt gicebeli sabuti. Da ahali regulația izleva imi sașolebas rom es reclama, rom osat sapșinubu sectori aketeps, am dubat tapuz nebuli gos ragaz paktebze. Pakte ikneba, ce să misi somis declarații ametabze. Ibetano, როცა energofectorul a fost anonim, am fost în Parlament, am fost în Vaxoscan, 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 și ne blubiz gire bule baze, homar ta corectir, da, regulile biscaunenis documente, am mimartule bit, da, mi-a să vei axnat, randinat psonis, sargebeli, im harjeps, rad șeitile ba muitano sam, regulile ba, da, zogadat sa operațiu harjeps, randinat am sireps, energoefectului, masa ne biscamu, e nebam și ne blubaș. Tiah, tiah, sortes, ria, arada, update, bulim, magram, martalihat, huti, 2% din zeria, tu arste, bi, gazule, bar, am să-ți sașvalu gazule baze, sau bari. Ეს რეფორმა.
Hajde pentru că mă sas nișnaus, rom socialist parglep și am șenobis, es danazogi upro gacilebit magalia, vidre 5% tavidan. Ege erti da meore titon șenobis paseits izdeba, paseuloba, ce se dapilot mis gagidvas, tu imeneba konkretuli upratesoba. Da, idealistvis mnișnovan ikneba, rom is idealobs energoefektu sachs, da, dazumebuli varo, amitom gasagidi paseits egeti șenobis gaizdeba. Ერთი საკითხი მინდა დავაზუსტო, ის ასე ვთქვათ სამშენებლო ნებართვები, ვთქვათ როცა პროცედურა უკვე დაწყებული აქვს მაგალითად ამა თუ იმ კომპანიას და აჯერ კიდევ არ მიუღია სამშენებლო ნებართვა, ასეთ შემთხვევაში რა ხდება, ეხება თუ არა ამ ტიპის ცვლილებები მათ თუ ეს მხოლოდ პირველი ივლისიდან წარმოშობილ პროცედურებზე გავრცელდება. Tu administrațiile sunt amabate, dar trebuie să le iau, pentru că mașinile sunt așa echebate. Administrațiile sunt amabate, dar trebuie să le iau listele. Am pirivali ganz care batu și internet. Iau listele, mașinile sunt echebate, e cam de ara. Ibatana, ramena tiho, mačoris, șehotrebi, municipalitate, bist armat genreptan, este heba hovela se stebis, am debis regulatse, mačoris alim nișnovania, rigiti mokala, care bist informire, bumulbat, sim teroc, erdo sahle, bist mșene, bilo bist mtoașit, matat smouc, od sava de blot, sesit, am energoefectorii masale, bist energoefectorii masale, bist kamuh, enebam, mșene, bilo bist. Ramena tiho, informire, bule, sa zocato, bada, ramena satando sa informacio, campania, iknet, armă, bulim, telian, beritis, kanmo, bilo bist. Ia, chiar să cumot intensiuri cu aceste campanii, jurgaiu zona cerile, bine, vala municipalitatea is mereps sev sa ministrom chatara online şefodra absolutat vala mertan, da, i cu ori şefodra, iti agmosarul sa catoloşe municipalitatea supra septan daşi sa mes arhitecturi sa mesa coreptan, da, mete ca cam vodi cu tai siten sa da sa urşobat conda, da sa ulet sa catolos municipalitatea sa monetan şefodra, da, acolo asoci damstrai comand sa cumot s-a interesat discuția, da, informirea bună cu el are, documentația cu asta gagza unii li are, am mitom în goniero, robot sectorii, ASV, s-a hăpțit zatari, am regulații ca active în bistul Vă mulțumesc pentru vizionare. Eu da, acum digiu să-ți cunem ghid habit, digiu tu vii să heba, rumna și nova să heba, are istoria ca mona clisi, tu roguri procedure, bitu na mohte, sam și mone bar tu zgace, am sopce, are mod širi ghid habit, surulirom regiune bis, aumant gene bis da estronda, ca iaron treningi, trebuie să arciu de bodet, gamsem organus arciu de bodet, am soptis mareba. Arhitectul sam sa hurim polo duhe bulob sam, sa vrem declarația asta, pilo gurdze hedosrom, tu rar sa cadastro cod ziare, es declarația ca semuli, ta ki tuara ceri, anu, este și sa misia tuara. Aram cum ainsi, ma gata dunot homet, am sopse mușa obisaulă, da, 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 miliarde, hlaha, e tenegi bișatareba, male batum și ikneba, trenegi arhitectore bistui, sam, mitom, ciartul basam o didia, da, intensiv. Homar ar trebui să nebuli. Radgan, nu copilul lui Rustan, ale și ședise, sule bebe. Dar nu e bine, e dihania de zgabuli. Pirul lui mai sista sa scrie și ho, da, ca zil de ba. Beuri verda estro, și de bazu sogi, șubuli ba și bzan de boda, am bitom, este nu e bine, ca zil de ba, da, e maselat, misat domia, și mai mis internet platforme, bze, mat și uliat, nahon, samul sa tia intre nu e bine. Poate vom de gaia, un titlu ce este alon, ce unde acum ne vizgarești. Ibetana, vaftan, miza zi, rizgamut, cadavat, da, regulații țela și șesul, este doar șesul, o țela și uritas, uțda uritas, este imunisita, nerti țelit mohta, mi se cadava de bama și miza zat, da, sa hele buliknerom, pandemistro, zver moistro, cadere bismum za deba, trei se ramne nedm za daria, negiu arhitectore, bi ramne ned ploben, te dal un informația, sam regulația bi șesa heb, ramne ned, asupra cat mza daria, smoglet, kerzu sector. Să vorbim despre debit. Pandemia a schiapat procesul.
და მაშინ არც ჰქონდა ჯერ ეს პროგრამული უზრუნველყოფა მზად. Ეს გვეხმარება ეს პროგრამული უზრუნველყოფა, რომ უფრო ადვილად და მოკლე დროში მივიღოთ შესაბამისობის დეკლარაცია. Მაშინ შესულია ეს აგეზოდებული ეროვნული მეთოდოლოგია ენერგოფიტურობის გამოთვლის, რომელიც ცალკე რეგულაცია არის, დადგენილება 1959 თუ არ ვცდები, ზოგადად მოცულობით დოკუმენტი არის 300 გვერდი, მისი შესავლა არ არის ყველასთვის ადვილი. Da, albat 21 საუკუნის პლუსი ის არის, რომ დიგიტალიზაციისკენ მიდის ყველაფერი და ამიტომაც ამ სოფტის დახმარებით ნებისმიერ არქიტექტურ შეუძლია სტრატეგი გაიარა და იცის რა ინფორმაცია შეიტანოს ამ სოფტში ერთი რამოდენიმე საათის განმავლობაში მიიღოს ეს შესაბამისობის დეკლარაცია. Ამიტომ მზადობა მე მგონი არის, ბევრი არის ჩართული აქტიურად. Scopul să-ți povuți o definiție, ce ar copila în training, ze a gasno bierorom, da estros training, da gaisnos sopt, memgonirom, ehla, va trebui să aduli kneba, am regulații, am ușaueba. Problema este, asta e lucrul cu autisarea, ca să-și le obia muște, asta e tu problema, ma gram, memgonim za obar se vops. Ibetona, controlis mecanismul, s-a amdat titualist, ne-am scanum de bloba, ucă șemtgom, șeneblobi se etapse, rugurt, arimarteba, e procesi, am șemtgom și romelme concret ulir golis, funcție abituare, scamă cu atilita, rugurt muhteba, am is controli. Ce ne ახლა საუბრობდით სამშობლო ნებართვის მიღების ეტაპზე, რომელიც ეხება არქიტექტურის სამსახურებს. Ол муниципалитетში ასევე თბილისში. Ხოლო შენობების კონტროლი ეხება ზედამხედველობის სამსახურს ან შესაბამის აკრედიტირებულ კომპანიებს, რომელიც ახორციელებენ ტექნიკურ ზედამხედველობას. Ისინი არიან აკრედიტებული საქართველოს აკრედიტაციის ცენტრის მიერ. Da, este am acreditatul companiei bisan, sete bici trebuie pire bis prerogativa ikneba, im regulacije bici romelic ugui arsebobs, im paraglepši ikneba, ga hurcelebuli, a sebe nego efektoro bis regulis kontroli. Am telem proces și regulat smacus informația ce încuie mare bai euro ca ușiri, radgan am tipi sa s-a tot subrebe bis șemot, în acest caram de bubă și aris pacere s-a arteșeru s-o valde bule bis națili, euro ca ușiri s-a roli rari, s-a am proces și de tușe cu zi maciori, am programist, am dah mare bis pina sunt hareze cu s-a obrat. Te ia stoi tehnicnet, s-a regulat ce modis Eurocaușiris, Sakartoza, Eurocaușiris, Soris, ca primul bule, asociere, bisca, bule, bis, dan, cam din revolte bule, bi dan, asociere, Sakartoza, Ugorta, Ciumezi, dan, are se negogaetia, ne bis teori, tam mandat, volte bule, bi are și sau sule, bi, asociere, bi, asociere, bi, directiva, asociere, e negoepectură, bis directiva, da, e negoepectură, bis directiva, și ne bepsi, promis transpoziția, hteba, Sakartoza, ca unde bule, bi. Eurocaușiris, hteba, Sakartoza, Taurobes, tehnicul, da, mare, bis program, bi, trumosat, compania, copa, intec, mi se zbutam, adică Hemzvane Lops, da, de 100 de ani proiecte, iar unul este, da, Hmareba, pentru că asta urba să am regulat să bizi nulli dan și am ușor obașit, dar mi se implementați fazis de asumule bande. Dacă vă tot trebuie hotițele care sunt de bază proiecte, ce mai dau hotbi și uași vart, am uitat mesa, ca nu de lobis, ca un cum de bari acte bis, dați aeris procesul cu srul de bam, cel sta, în primul list, în cadrul divat implementația, unde se implementați în primul lipazare, am să mă văd bază, mi-o stă în cine de bebit. Ipat, în dana cine de bebit, au ținut kit-hub, plot, au văzut, finanțuri, asupra care n-am dat și cu zile ca vas agerot, dar hobby de care resurse cu care bebit. Ce unii proiecte sunt moțul, bar 1 milioane, ani proiecte, iar eu mă să-ți rogă și a finanțat, sunt tehnicul de ahmare, bă, stia. Ipatana. Aici am vașem gomit ups, garbotul, da, nu se bulie, ups, economic, sa ministros, raikne vașem gomit ups, sunt bebi, când skit cu am, ma ceris, ce am tani de rușrom, așem gomit ups, eu că nu vă spun nici ceva energoclasi, mi-a dat gaun martot, ristuis de bam, de bistul de bis, șemot ana, da, ramnișul baic neba, așa nu vă srat, episclasi, cum mi-a nici ceva. Mișnuloba e ghivet, nu bine, bine, am aglebare, am atunci șemot bași, s-a dat mi-a stuunda, bine, schirau, am idua, nu e tot destul. Da, a fost Rahar Selodos, comunuri, gata să hadă bis, gata să hadă bis. Și eu și vadă, rot, hiot, vadă, repomes, tehnicis clasificirea, se cad sub ce am înțeles, cu glob, tu hai dat home, clas, Adan,
ar vise bolunde ra chadis ekha mamotli da chven shemtkhovashi shenebobi shemtkhovashi ikneba adan fam de ano 6 klase ikneba kholo minimalur motkhonilobas dagmoghvilebs is romelis momoloshi mas minijeba de klasis klasifitsireba anu ratsulobebi shedis ekhla 1 iulisidan zalashi minimalur motkhonebs vits dagmoghvilebs is ikneba de kategoriis klasi shenoba bi kholo tam eto მნიშვნელოვანი რაღაც მინიმალურ ზესა უბრალოდ ამაზე გაცილებით უკეთესი და თქო ენერგოეფექტური შენობების აშენება შეიძლება ევროკავშირის გამოცდილება და იმ ქვეყნების რომელმაც ბოლო ხანს მიიღო შეს დაახლოებით იგივე რეგულაციები გვაჩვენებს რომ დაახლოებით 3-6 წლის მასშტაბში ამ დროის პერიოდში უმეტესობა შენობების გადადის ადაბე კლასის შენობებში და ცედადე აღარ ჩნდება, იმიტომ რომ მომხმარებელს აღარ ხოლმე სურს აღარ სურს იყიდოს D კლასის შენობა. Კი ბატონო, ეს თავად ბიზნეს პროცესები განაპირობებს ამას და თავად ბიზნესის გადასაწყვეტია თუ ეს გარკვეულწილად კანონმდებლობის დონეზე. მომხმარებელს ყვიტავს, იმიტომ რომ მოთხოვნა აღარ ქრება არანეგოფექტურ შენობებზე. Та тенденция кидген мидис რომ ენერგოეფექტური შენობები შენდება მხოლოდ და მხოლოდ. ევროკავშირი ეკითხება და ახლობით ეწოდებული near zero buildings აშენებენ, ანუ ახლობით ნული მოხმარების ემისიის მოხმარების შენობებზე. მაგრამ ჩვენ ჯერ მინიმალურზე მოგვსაუბარი და მოხარულობთ რომ ეს რეგულაცია შედის ზალაში. მნიშვნელოვანი აღნიშნოთ რომ ეს რეგულაციები არა მარტო სამშენებლო სექტორს ეხება, ხო, ეს ენერგეტიკას ეხება. ენერგოეფექტურობა ეხება ენერგეტიკას. ევროკავშირში შენობების მოხმარებაზე მოხდის დაახლოებით 40% მთლიანად ენერგიის მოხმარებისა. საქართველოსაც იგივე რეალობა გვაქვს. ნიშნავს, რომ მთელი ენერგიისაც საქართველოს მოიხმარს 40%-ში მოდის შენობებზე და მათი მოხმარების შემცირება არის მნიშვნელოვანი საქართველოს ენერგეტიკული უსაფრთხოების მხრიდანაც. Și pentru უახლესი პერიოდის პერსპექტივაში როგორ შეიძლება ეს რიცხვები შეიცვალოს, მას შემდეგ რაც უკვე ახალი კანონის შესაბამისად მოხდება შენობების მშენებლობა, თუ არის ეს გრძელვადიანი პერსპექტივაზე გათვლილი, რა შედეგი შეიძლება მოგვიტანოს ამ ტიპის ცვლილებებმა. Გამოცდილება აჩვენებს, რომ ენერგოეფექტური შენობებში ენერგიის მოხმარება დაახლოებით 40%-ით მცირდება, საკმაოდ არსებითად. Și pentru noi, sargebele gatilorbit media, vedea este harci romalit, șenemolubis gatilor, va suca ușeta. Harci de pecturi, iar este regulație. Și pentru noi, energo clase, biste masrom, da, vă brundet, ușor, ta, vin, da, mi-a nici o șenemolubis, și se va misi, asta pat statusi, am misi, sunt specialuri, macre, macre, di tirebelia, organizația ikneba, tu. Profesia ikneba, și a hale profesia, am misi regulație, vei hade, da, celis procesiari. Sami ახალი პროფესია შემოვა, რომელიც იქნება სერტიფიცირებული ანაგრედირებული, ეს არის ენერგო აუდიტორი, ენერგო ინსპექტორი და ასევე გაგრძელების და გათბობის სისტემების ინსპექტორი. ყოველ შემთხვევაში ეს იქნება ენერგო ინსპექტორი, ვინც მიანიჭებს კლასიფიცირებას შენობას. Რა იქნება მათი ფუნქცია? Შენობა როცა და შენობის ექსპლუატაციის შესვლისთვის საჭირო იქნება ენერგო ინსპექტირება. Da, iar că tot bolii IPCC mireba, Energy Performance Certificate, anu energo performance certificate, romozit mi-ți trebuie bolii cineva tu rău clasă și nobari. Da, es, ce să vă mișcă, certificate că acolo bolii cineva tu asociați nu ați glas, albă ce moșa sloși, acolo se tu cineva tu răs, te pici nobari, însă moșa te mișcă scorops. Energo inspectoris funcția și rășetis. Tot ce te-ai spus, nu mă uides, n-a fost, și am mulțumesc. Da, spune tu ra, clasa sa are ieșe noba. Și pe tine, როცა am tipis sulebe pe zemă, ce ori să fie ideis doneze, o sau barit, le vizin, mi se spune că erzo sectorul șefa se va birom, ragat garantie, biram din atic neba, rom, ragat mic erzo e bulga de cvati leba, sa armii reben, es inspectore, bi ai am tipis riske, biram din atar se va obsta, sa arta și ori să cam îți treba, am hrubrogoria. Ეს პროფესია კლიმა რეგულირება და პროფესიის ტიტულის მიღებისთვის ამ მაგ აიაროს შემოვისი ტრენინგები ჩააბაროს გამოს და ისქნება გეტირებული იქნება ტიტულის შესაბამის ბაზაში ყველა შეიძლება ნახოს თუ ვინ არის ადამიანი იქნება მეთოდოლოგია თუ როგორ უნდა შეამოწოს მაშენობა და როგორ მიიცეს კლასიფიცირება გასცეს კლასიფიცირება და ასევე იქნება ორგანო რომელიც შეამოწმებს ამ გაცემულ სერტიფიკატებს და თუ ხარვეზები მოიძებნა შეიძლება ამ ადამიანს ჩამოერთვეს მაგ პროფესიაში მოღვაწეობის უფლება.
amitom mengonia rom motivatsia aghlitobis naqlebi unda igos. Am proces monitoringsa da koordinatsia swinga utsos. Sadats kamdelobit es ekhlandela egregumis aministos ekheba შესაძლებელია გაჩნდეს ძალკე უწება ამისთვის ან დეპარტამენტი ამ ძალკე უწება მაგაზეჯი სამინისტრო მუშაობს. Ანუ ამ ტიპის ცვლილებებზე ახლა შესაძლებელი კანონ პროექტი იწერება თუ რა ეტაპზე ხართ? Კომდებარი აქტები, დიახ. კანონ კომდებარი აქტები. კი ბატონო, როცა ენერგო კლასებზე საუბრობთ, ენერგო აუდიტზე საუბრობთ, მათ შორის სამომავლო გეგმებში იყო რომ როცა მაგათ პირი აქირავებს ან აგირავებს, ასე ვთქვათ, ფარც ან ყიდის, მას ექნება ვალდებულება რომ ეგრეთ წოდებული ეს ენერგო სერტიფიკატი წარადგინოს, რადგან ყიდელს მაგათ პირობითად კონდეს ინფორმაცია რა ტიპის ფარც ყიდულობს, რა ტიპის ხარჯების დაზოგვა შეიძლება იმ ფარცში და ასე შემდეგ. ამ ტიპის ცვლილებებს რა ითვალისწინებს? ესეც კანონქმედებარი აქტით იქნება დარეგულირებული, ანუ სავალდებულო იქნება შესასრულებლად თუ მხოლოდ ნებაყოფლობით? ეს გაწერილია უკვე კანონში. Ეს არ არის იდეა, ეს გაწერილია პირდაპირ კანონში ენერგოფეთურობაზე შენობებში 2020 წელს არის მიღებული და პირდაპირ წერია რომ გაქირავებისა და გაყიდვის შემთხვევაში წასადგენი არის ესე გადაწყვეტილი IPC. ჯოდიდან შედის ძალაში. ამაზე გადაწყვეტილება არაა მიღებული, ჯერ არაა შესული და არ მინდა ხომ თავის რეგულაციაში შევიდე, როცა თორმე გადაწყვეტს ალბათ გააცნობს დარწმუნებული გააცნობს საზოგადოებას მაგრამ ის შესვლის თაობაზე. მაგრამ მომორი 14 თვის მანძილზე არ არის მოსალოდნელი. Კი ბატონო, ანუ აქ რა ტიპის სერტიფიკაცია საუბარი, კიდევ ერთხელ მაგხსნათ მაყურებლისთვის და ამ სერტიფიკატში რა ტიპის მონაცემები უნდა იყოს შეყვანილი, რომ მე მქონდეს ინფორმაცია რა ტიპის ფარც ყედულობ და ეს რამდენად ასე ვთქვათ გააძვირებს მათ შორის ამ ფარტის ღირებულებას, თუ ეს უკვე გათვალისწინებული იქნება, როცა ის ფარტი აშენებული იქნება იმ სტანდარტებით, რაც კანონი ითხოვს. IPC-ის წარდგენა შეეხება ნებისმიერ შენობას, არ მარტო ახალს, ასევე ძველს. ამიტომ გაძვირებაზე აქ არ არის საუბარი. Ხოდეს იქნება ის საბუთი, რომელიც აუცილებელი იქნება ტრანსაქციის და რეგისტრირებისთვის, გაქირავებისთვის ან გაყიდვისთვის. ესე გაწერია შესაბამის კანონში. თვითონ IPC, ეს რამოდენიმე გვერდიანი დოკუმენტი არის, პირველ გვერდზე ენერგო კლასიფიცირება არის, ისე შევადაროთ ტექნიკას, ეწერება AB-ში, ზომის სფერებში. Da, da, în timpul rezidenței, țării, am din kilovat moi hmarsesc cu atul medze. Da, am itom gere clasificare ba arari, pentru că un gere drafting is proces și vart tu a clasira un aigos BC de asesemnic. Și bătănu, am certificat, გასცემს ენერგო ინსპექტორი, ენერგო აუდიტორი, დიახ. Și bătănu, da, ბოლოს მინდა გითხოთ, ეხლა რა პროცესში ხართ ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად, რა ტიპის, ასე ვთქვათ, საკითხები დარჩა მოსაგვარებელი, ერთი არის ის, რომ ტრენინგები გრძელდება და ინფორმაციის მიწოდება მათ შორის საზოგადოებისთვის, კიდევ რა საკითხები დარჩა გარდა იმისა, რომ სამომავლო გეგმებში კიდევ დამატებითი ცვლილებები შედის? Სულად ამოწურულია, ასე ვთქვათ, გადაგზათხართ იმპლემენტაციის პროცესზე გადავიდეთ? Ანუ სწორი კანონი რო ახსენოთ, ენერგო ეფექტურობაზე კანონში გაწერილია 19 კანონქმედებარი აქტი, რომლის მიღებაც საავადებულო იყო, იქიდან 15 მიღებულია და დანარჩენი 4-ს მომავალ რამოდენიმე თვეში მივიღებთ. Ხოლო კანონში ენერგოფეთურობაზე შენობებში 9-დან 3 არის მიღებული და დანარჩენი 6-ეც მიიღება წლის ბოლომდე. ნოჯერ სამუშაო საკმაოდ დიდია გასაწევი, ბოლო თვეები და ნამდვილად ძამბურს მუშაობდით მინიმალურ მოთხოვნილებების გააქტიურებისთვის, ეხლა გვაქვს დაგჭირება დრო დანარჩენის დავასრულოთ. Წლის ბოლომდე დრაფტინგის და კანონქმედებარი აქტების მიღების პროცესი დასრულებული უნდა იყოს. Კი ბატონო, თუ არის ჩატარებული იგივე ბაზრის მოკლევა, თქვენ თქვით, რომ ძირითადად ენერგო დანახარჯების 40% მოდის ხომ შენობებზე. დღეს ვიცით, რომ გარკვეულწილად ბიზნესების მარკეტინგული პოლიტიკის ნაწილია, რომ თავად აშენებენ ისეთ შენობებს, რომელიც არის ენერგო ეფექტური მასალებით აშენებული და ეს მათი მარკეტინგის ნაწილია. დაახლოებით ბაზარზე რამდენი შენობა მოგობს ასეთი, რომელიც თუნდაც მინიმალურ მოთხოვნებს აკმაყოფილებს, რომ მოკლევა თუ არის ჩატარებული აი ამ ასე ვთქვათ პროგრამის ფარგლებში, რომელსაც აფინანსებს ევროკავშირი. Პროცენტულად არ მოკლევა ჩატარებული არ არის. პროცენტულად ვერ გეტყვით, იმიტომ რომ რადგან არ იყო ეს სავალდებულო სამშენებლო პროცესის დროს, ამიტომ არ სტატისტიკა არსებობს თუ რამდენი არის აშენებული, რამდენი არ არის. ჩვენ უნდა ვენდოთ და ნამდვილად მე დეველოპერების მარკეტინგს თუ ესე არის თუ არა. ჩვენი გამოცდილებით ჩვენ ნამდვილად ვიცით, რომ რიგი დიდი დეველოპერების აშენებს ენერგო ეფექტურ შენობებს, როგორც დავასახელებ ახლა მარკეტინგში არის შემოთავაზ და რეკლამაში. პროცენტულად ვერ გეტყვით ნამდვილად. Და მაგრამ ტენდენცია შეცვლილია ბოლო წლებში. Დიახ, ტენდენცია მიდის იქით, იქითკენ, რომ სულ უფრო და მეტ უფრო მეტი ენერგოეფექტური შენობა შენდება, იმიტომ რომ ეს განაპირობა თვითონ მოხმარებელმა და მოთხოვნამ
უკეთეს პირობებზე შენობებში. კი ბატონო, ვახმან ჩვენ არ გვისაუბრია მათ შორის ლაბორატორიული ინფრასტრუქტურაზე, ერთია ვისაუბრეთ უკვე პროგრამულ უზრუნველყოფაზე, რომლის საშუალებითაც შეუძლია ასე ვთქვათ მშენებლებს რომ გარკვეული კომპონენტების მიხედვით შეადარონ რამდენად აკმაყოფილებელი ისინი მშენებლობის ნებართვისთვის მისაღებ პირობებს, თუმცა შემდგომ ამ მასალების შესაბამისობა სტანდარტებთან რამდენად მოწმდება, არ გვაქვს ვიცი შესაბამისი ლაბორატორიული ინფრასტრუქტურა, თუ მიდის საუბარი ამ მიმართულებით ან რამდენად საინტერესოა თუნდაც ბიზნესისთვის კომერციულად საინტერესო რამდენად შესაძლებელია იყოს თუ სახელმწიფოს როლია აქ მნიშვნელოვანი. ჯერჯერობით წარმოების სერტიფიკატის წარდგენის საშუალებით ხდება გადამოწმება ამა თუ იმ თურმდარობის კოეფიციენტისა. მართალი აღნიშნეთ, არა მარტო საქართველოში, მთელს რეგიონში არ არის ლაბორატორია, სადაც შეიძლება შემოძდოს ასეთუის სამშლებო მასალა და ხშირად იგზავნება თურქეთში ან ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში, რომ სერტიფიკატი მიღებულ იქნას. ლაბორატორიის თემა ხშირად არის ხოლმე დისკუსიის თემა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის საქართველოსთვის, ვიცი რომ არის სურვილი და მუშაობს მთავრობა იმაზე, რომ ლაბორატორია იყოს. მოთ ვერ გეტყვით, როდის იქნება. კი ბატონო, ანუ ფინანსურად ეს საკმაოდ ძვირადღირებული პროექტი შეიძლება იყოს სახელმწიფოსთვის. საკმაოდ. აი, საერთაშორისო გამოცდილება როგორია ამ მიმართულებით, როცა ჩვენ ახლა საუბრობთ პროგრამულ უზრუნველყოფაზე, სხვა ქვეყნები, განვითარებული ქვეყნები როგორ აგვარებენ ამ საკითხს, რომ ამ ტიპის ვალდებულება შესრულდეს და რომ ნამდვილად ბიზნესი, მათ შორის კერძო პირები იცავენ ამ ტიპის რეგულაციებს. ანუ საერთაშორისო გამოცდილება როგორია ამ თვალსაზრისით? ევროკავშირის რეგულაციებს ვაწესებდა, ამიტომ ეს ყველაფერი ევროკავშირთან მოდის, ეს არა რაღაც ქართული სპეციფიკური კანონი. ჩვენი უზრუნველყოფაც არის გერმანული პროგრამული უზრუნველყოფის ბაზაზე შექმნილი. არსებობს გერმანული კვლევითი ცენტრი Fraunhofer ინსტიტუტი, რომელიც ჩვენ პროექტში ჩართული არის და მათ მიერ იქნა გერმანული სოფტის გაქართულობა, ასე ვთქვათ, ან ქართულ რეალობაზე ადაპტირება. და იგივე მოხდა სხვა ქვეყნებში, ევროგაერთიანების სხვა წევრ ქვეყნებში, მაგალითად მონტენეგროსში, ალბანეთში და ჩრდილოეთ მაკედონიაში იგივე პროგრამული უზრუნველყოფა არის. კი ბატონო, გადამზადების პროცესზეც მინდა გკითხოთ, თქვით რომ ტრენინგები მიმდინარეობს, არქიტექტორები დაახლოებით დღეს მდგომარეობით რამდენი არქიტექტორია გადამზადებული და რამდენია მზად უკვე, რომ პირველი ივლისიდან ეს რეგულაციები აღასრულოს? ეკონომიკის სამინისტრომ შეადგინა 3500 არქიტექტორის სია, რომელიც მიიღეს შესაბამისი სხვადასხვა მუნიციპალიტეტის არქიტექტურის სამსახურებიდან და ყველას გაეგზავნა მოწვევა ჩვენს ტრენინგებზე დასწრებისთვის. ამ სიიდან ჯერჯერობით დაახლოებით 600-მდე დაესწრო ტრენინგს, ერთს თუ რამოდენიმეს, და ეს პროცესი მიმდინარეობს. ამიტომ ჩართულობა დიდია, მაგრამ მე მგონი, რომ რეგულაციის გააქტიურებიდან, პირველი ივლისიდან ალბათ აქტიობაც უფრო გაიზრდება, როდესაც საჭიროება უკვე დადგება ამ სოფტის გამოყენების, აქტიობაც გაიზრდება. ეს ყოველთვის ეგრეა ხოლმე სხვა მიმართულებითაც. კი ბატონო, იმედი მაქვს ყველა მნიშვნელოვან კითხვაზე გავეცით პასუხი, უშუალოდ რაც ენერგოეფექტურობის თემას ეხება, მაგრამ კიდევ ერთ თემაზე მინდა რომ თქვენი განმარტება მოვისმინოს. სამომავლოდ არის დაანონსებული ეს ეგრეთ წოდებული ენერგოაუდიტის ჩატარების თემა, შემოდის მათ შორის საწარმოების შემთხვევაში. ამ პროცესის მონაწილე რამდენად ხართ, როდის შეიძლება უშუალოდ ეს დაიწყოს, ვის ეხება, კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ, რამდენად შესაძლებელი? დიახ, ესეც გამომდინარეობს კანონიდან ეგოეფექტურობაში, ეგრეთ წოდებული პირველი კატეგორიის კომპანიებისთვის გაჩნდება ვალდებულება ენერგოაუდიტის წარმოებისა საწარმოზე. არსებობს სია ამ კომპანიების, სამინისტრო გეგმავს უახლოეს მომავალში ასნობით შეხვედრას მათთან, რომ წარადგინონ ეს ახალი რეგულაციები. ის არ არის შესული, არ არის ჯერ ვალდებული, ვალდებულება ჯერ შესული ძალაში და ამიტომ ეხლა მოსამზადებელ ეტაპზეა ამ მთავრობა და იწყება ცნობიერების ამაღლების საკუთარ კამპანია. კი ბატონო, ეს მხოლოდ საწარმოებს ეხებათ და რა ტიპის ინფორმაციის მიღება გვინდა ჩვენ ამ აუდიტის შედეგად? რო შევადაროთ შენობებს, დაახლოებით იგივე, დაგონ გაცილებით რთული არის ენერგოაუდიტის შენ საწარმოებში. იქაც არის შენობები, იქ არის საწარმო დასგები და ანგარები, რომელიც მოიხმარს ელექტროენერგიას. ეს პირველი კატეგორიის კომპანიები მოიხმარენ საკმაოდ დიდ მოცულობას ენერგიის
და ანუ აუდიტი ალბათ გვაჩვენებს იმ საშუალებებს, რითაც შესაძლებელი გახდებოდა ამ ანუ მოხმარების შემცირება. Ondes jer savoldebulo ar ari am shemtsirebis Tomsa kanonshi ari sam tipis chanatsar. Energo auditis gaketeba ki, magram energo mokhmarebis shemtsirebis khunizirebis gatareba rogorc aseti ara. Pirveli rikshi am es informatsiis mozedvis sasholeba, imisos rom titon gavigo tu ra khteba ra mokhmareba ari. Da, mereu cu acest canon din gama din Europa, s-au robat imușoare pe cineva zetu, gaciul este motivația, efectul robisa, se vede dar mai bine. Ivetana, vaktan, zelen, din timpul lui Mida Githat, microprut zelen, s-a interesat informația, mi-a zis că ești transmahur, vas, vadul bat cu ani troi, s-a zis că ești bulvar, s-a mulat, cu ani bat, s-a șoleba, s-a platforma, s-a șoleba, tam, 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 tam,